დაახლოებით 4 თვე რჩება იმისთვის, რომ ხელისუფლებამ ეს ისტორიული შესაძლებლობა გამოიყენოს და ევროკომისიის მიერ განსაზღვრული ყველა პირობა რეალურად შეასრულოს. ამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, მიუთითებენ, რომ ეს პოლიტიკურ ნებაზეა დამოკიდებული. ღია საზოგადოების ფონდის კოორდინაციით რვა ორგანიზაციამ რიგით მეოთხე შეფასების დოკუმენტი მოამზადა 12 რეკომენდაციის შესრულების ტემპსა და რეალობაზე. მასში ასახულია, რა არ შეასრულა ამ დრომდე ხელისუფლებამ და რა ითვლება მეტწილად შესრულებულად. როგორც ევროკომისიის ზეპირი ანგარიშში, ამ შემთხვევაში ყველაზე საგანგაშო ნიშნულზეა მედია გარემო. მიუხედავად ნიკა გვარამიას გათავისუფლებისა, რაც წინ გადადგმული ნაბიჯია და ჯერ არ არის ასახული შეფასებაში, ფაქტორია თავდასხმები, გამოუძიებელი საქმეების სიძულვილის ენა კრიტიკული მედიის წინააღმდეგ და პოლიტიკური ნების არარსებობა. Тамар Хидешлтан ერთად გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის დირექტორი არის ჩვენი სტუდიის სტუმარი. Тамар, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დღეს თქვენს და ზოგადად ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, ვინც ეს შეფასება დადო, გახდა ასევე თავდასხმის ობიექტი ქართული ოცნების ლიდერის ირაკლი კობახიძის მხრიდან. თუმცა სანამ ამაზე კითხავთ, გვითხარით როგორ თანხვედრაშია ევროკომისიის შეფასებასთან საქართველოში არსებული არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასება, რეალურად რა არის შესრულებული, რა რჩება შესასრულებელი? ძირითადად თანხვედრაში არის. უპირველეს ყოვლისა ჯერ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმისთვის, რომ ამ თემას ვუთმობთ განსაკუთრებულ ყურადღებას. ძირითადად არასამთავრობო საზოგადოებრივი ორგანიზაციების შეფასება თანხვედრაშია ევროკომისიის შეფასებასთან, რომელიც ეს შუალედური შეფასების დროს, როგორც შუალედური შეფასების დროს მოვისმინეთ. ჩვენ ვამბობთ, რომ სრულად არის შესრულებული ერთი პრიორიტეტი. ევროკომისიამ განაცხადა, რომ სრულად შესრულებული არის სამი პრიორიტეტი, თუმცა იმ ორ პრიორიტეტში, რომელზეც ევროკომისიამ თქვა, რომ სრულად არის შესრულებული, ჩვენ გვიწერია მეტწილად შესრულებული ან ნაწილობრივ შესრულებული. ჩვენი შეფასება არის პრინციპში და თანხვედრაში ევროკომისიის შეფასებასთან. მედიის თვალსაზრისით ჩვენ ასევე ვამბობდით, განსაკუთრებით ნიკა გვარამიას გამოშვებამდე, რომ ეს არის შესასრულებელი ნაწილი. აქ არის ისეთი თემები, სადაც სახელმწიფოს ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებია და ძალიან ბევრი დააშავა და ანალოგიური გაიმეორა ევროკომისიამ. ჩვენ ვამბობთ, რომ არის სერიოზული პრობლემები საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან თანამშრომლობის კუთხით, არის გამოწვევები სასამართლო ხელისუფლების კუთხით, ძალიან სერიოზული გამოწვევები დეოლიგარქიზაციის კუთხით და ჩვენი ეს მოსაზრებები გაიმეორა და დაემთხვა ევროკომისიის შეფასებას. ზოგადად მინდა, და სანამ დეტალებში შევალთ, თქვა ჩემი დაკვირვება, გარდა ამის ჩემი დაკვირვება, რაც მაქვს ამ პროცესში, არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რა მდგომარეობაშია პრიორიტეტების შესრულება, დღეს ევროკავშირი არის მზად, რომ საქართველოსთან დაკავშირებით მიიღოს პოზიტიური გადაწყვეტილება იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ხელისუფლება უპირველეს ყოვლისა აჩვენებს რეალურ პოლიტიკურ ნებას, რომ მას სურს ევროკავშირში გაწევრიანება, ის სერიოზულად უდგება ამ საკითხს და აჩვენებს ტენდენციას, რომელიც ახლოვებს ევროკავშირთან. ამიტომ ამით მინდა შევეხმიანო იმ მოსაზრებას, რომელიც მართველი პარტიიდან ძალიან ხშირად გვესმის, რომ პრიორიტეტების 80 ან ხანდახან 90% უკვე შესრულებულია და ახლა გადაწყვეტილება მთლიანად პასუხისმგებლობა არის ევროკავშირზე. არა, პასუხისმგებლობა არის საქართველოს ხელისუფლებაზე. ევროკომისია არის დაინტერესებული, ისე როგორც არას დროს, მათ შორის ის სახელმწიფოები, რომლებიც ყოველთვის სკეპტიკურად უყურებდნენ გაფართოვებას, ეს სახელმწიფოები დღეს არიან დაინტერესებულები, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს, მაგრამ ამისთვის მათ სჭირდებათ პოზიტიური სიგნალები საქართველოდან. ალბათ ერთი კვირის წინ ყველანი ვადევნებდით თვალყურს ევროკომისრის ზეპირის შეფასებას, სადაც მან თქვა, რომ ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, ევროკავშირი არის მზად მაშინვე, როდესაც ჩვენ ვნახავთ თქვენს მიერ განხორციელებულ რეფორმებს, დაგიბრუნდეთ პოზიტიური გადაწყვეტილებით. ასე რომ მთელი პასუხისმგებლობა, მთელი სიმძიმის ტვირთი არის საქართველოს ხელისუფლების მხარეს, რომელმაც უნდა აჩვენოს პოზიტიური დინამიკა პრიორიტეტები, არა მარტო პრიორიტეტების შესრულების თვალსაზრისით, არამედ ზოგადად ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით, და აქ ვგულისხმობ იმ ანტიევროპულ რიტორიკას, რასაც უარყოფენ ხოლმე, მაგრამ რეალურად ასეა, რომელიც გვესმის ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებში. ანტიდასავლური რიტორიკის გარდა ასევე ყურადღებას იქცევს დასავლეთში სამოქალაქო სექტორზე თავდასხმები ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან. დღეს გაიმეორა, ეს ადრეც აქვს ნათქვამი ირაკლი კობახიძეს, რომ აი არასამთავრობო ორგანიზაციებს მიზანმიმართულად მიზანი აქვთ სურთ, რომ არ მიიღოს ქვეყანამ სტატუსი, და მან ორჯონიკიძეები უწოდა კოლექტიური ვანოჩხიკვაძე მონიშნა
практикулат тавдасхмис самизнеби. Ай, рогур агик вам сама самокалако сектори ганса. Конкретулат ваночки квазе тавдасхма упоем мейрам денечер хорцел дега. Эти трарисам персоналурад, чемс персоналур мы сазребаз гетвит. Ховел джерзе арис дасанани Иракли Кобахидзе сезганс хадебе бемитара. Иракли Кобахидзе ам сазога добри в организации бис талиан бевр лидерс, мачорис ваночки квазе ситнопс арачуэуна бриват. Да, и цис чуэнс мерга кетебули, да, ваночки квадес мерга кетебули, сакмеби, ромелиц холодом, холодом сахуреба, сакартолос цинцац эла, с евроинтеграцией скотхит. Мы ухадавдим сарон, гасак ойри аркопилла, амис мы ухадават, майн царис дасанани, эше пасебеби, митом ром, рогорцу ткуй амадамиян, ма персонал ура дицис чуэнс мерга цеули, самушаоби, да, и цис ром ткуис, тавидан болом де ткуис. Хвела, шехведразе, да, ромасац вестребодит, шемидзрес рули, пасухасим геблобит ганвац хадо, Брюссель шейкне бода эсту Еврокавширис цеурикуэгнебис делегациевтан шехведрисас, арц эрти сазугад, арц эрт сазугадобри организация сарухсенебия, ром сакартвелом арундами игос кандидати статуси. Ми ухадаводим сару, чуэн варт залиан критикулеби шепасе бэпши, критикулеби вар шепасе бэпши, митаро гвинда мэти рад кмаунда хо, чуэн гвиндо да гуэхила, рагац асамартлос реалури реформиреба, чуэн гвиндо да гуэхила, намдуат зомеби, ромелиц олигархебис гавлена шиамцирэбда сазогадобрив цхоуребазе, моцкула диджгупебис датсва, да асе шемдек хо. Ми ухадаводам кола присаро, чуэн вхедавт сису стэпс, кола шехвадразе, кола сазогадобрив организациис, зарумадгенели хасусвабс, ром принципулад мишуналования сакартоло мигос кандидатис статуси. Сакутари, да, ратом мусор. Кандидаты статуса смире, ам китхозе пасух сугагакцем, тут брал азрими да давам тавро. Ратом вам бобтом кандидаты статуса им нишнолования. Имто вам бобтом эсарис картоли халхи сарчевани, эс хуар могвигони эсарис. Камок китхоби дастур деба картоли халхи сакти уроби дастур деба да ганса кутрабит шуи дируат храмартис акция би максимум холмем хедвело баши. Карда амиса эсарис ис ром Русец, чуэнс эр, сам шем тхаваши, оккупации из гарма хорцирдебел залас, ва чуэн отрам, эс куэгана арис Европули, да эс куэгана арасодес ардабрундеба Русетис орбитазе. Ам урим тавари мизезис гамо, чуэн вам утрам, принципулад мишнолования, ми ухедавади мисарам дгомаре обаши а реформеби, сакартвело мигос кандидати статусе. Ра че эхэба, хелисуплебас, хелисуплебис твис, им шем тхавис твис, ту чуэн верми вигэвт кандидати статус, рац рад кма унда шейдзлеба мохтес, ми тумэтас родесац вицит ром залиан беври рагацарис, джеркидев шесасрулебели, Халисуплебаш чирдеба из адамианеби, из организации субъектеби, висяц даабрале. Эс аутсилеба дикнеба Еврокавшири, ромазец ай дресаци оганцхадеба, рац глобалури омис партиис гавленис куэш агмочдеба Еврокавшири, эс аутсилеба тикнеба мтери оппозиция, да эс аутсилеба твикнебит чуэн сазогадобри организациеби, ромлебит вакаритикебт, кицебулебебзе дакарнобит, да киде вертхал чуэни шепасебеби, арис танхведраши Еврокомиссии шепасебебта, да ара имитом, ром Еврокомиссия чуэни шепасебебит хэмзванелобс. Арабы димит омром, эс арис реалуба. Тамар, болус минда китхот медиис нацалзе, рамдена дат цин гадат гмул набиджат мичнеба, никаку арамия шецхалеба да гатави суклеба, амдена дра эпекти гавлена, пактори шейцлеба икос, тав дасхма телекомпания формулас дампуцнебалзе, пирдапир кучаши, расац риторикит ахалисе, чуэн гойлам каргад вицит хели суклеба. Ама сауцилэ блад шеу хедаут, пирвал рик шеим хедуэлу баше мисаге бейсром, эс как эта несмогта президенти шецхалеби сапудзолзе, Сейчас мартовали партия, сейчас мы критикули, мы сейчас заребебит, кому их маура, гарда амиса, еврокомиссар, массе велил пара кайма зером, маутска был выше сахаб каноши, цуле беби, ариста гегмили, ромели сим тла дарше сабаме ба евродирективас, иста цикна мирабули, арше сабаме ба севе евродирективас, а потом, чуен залиан беур пактор, мы вигавт мхедуэло баши, сана медиа стандак авширебит, мы вигавт гадец котелебас, приоритеты чуен язет, шесруле булия, нацело бы шесруле булия, мецелат шесруле булия ту, шесасруле белия, исев, а гушиндели тавдас хмис пакт минда Гамма Шевехмияно, цена на этершир, да, с контами, а машина с агуништером, сам сухарот, хелис плебис, хелис, зала до багахта, политику ропонент Эптан, да, ганс хуабули, азрис мкони адами, убрал ганс хуабули, азрис мкони адами, Эптан, ангариш торебис, инструменты, зала до барис, инструментализебули, эсарис холад да ушебели, эс зала до бар, чем я зрит, аке зебули, арис хелис плебис мхаридан, шейд бай сини, пирда, пирдам котеби, арик, ну, магам эсарис цалсахат, аке зебули, мати, мати риторикит, да, хелисуплебас ту сурс, ту намдулад сурс, ам
ჩვენ მაქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, მან ეს რიტორიკა დაუყოვნებლივ უნდა შეწყვიტოს, რა თქმა უნდა, დიდი ხნით ადრე უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის წინ. ჯერ კიდევ არის წინ, მინიმუმ 4 თვე. Მადლობა, თამარ ხიდაშელი, დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის დირექტორი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.